სატიტულო ბრძოლა ლურჯ კუთხეში მარკოს სილვა ვითელ კუთხეში ამირან გოგოლაძე პირველი რაუნდი You ready? Fight! ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი, რომ არ დავიწყებ ბრძოლა და არ დამთავრდა დროზე ადრე. მართალია, ეს არის მებრძოლისთვის ძალიან მაგარი რამ, როცა მალე ამთავრებ ბრძოლას, მაგრამ ეს წინააღმდეგობა მე უფრო გამზის, უფრო დიდი კარიერისკენ და დიდი ბრძოლებისკენ ნაბიჯს გადამადგმევინებს და ჩემი მოწინააღმდეგეს მადლობა მინდა გადაუხადო, აიღო ბრძოლა, დათანხმდა ჩემთან ბრძოლას და გირსეული წინააღმდეგობა გამიწია. ეს ქამარი პირველი იყო ჩემთვის დარჩა საქართველოში, ეს იყო ჩემთვის ის პატარა ნაბიჯი, რომელიც მჭირდება დიდი ორგანიზაციებისკენ, ამ ყველაფერს მე ვაქცევ ძალიან დიდ მნიშვნელობას. ეს იქონიებს ჩემ მომავალ გამარჯვებებზე ძალიან დიდ ზეგავლენას და ჩემი ფსიქოლოგიით, ჩემი განწყობით, ჩემი 100% მომზადებით მე ყველას გამარჯვებას შემიძლია. მოგეწონა ვიდეო? სხვებიც და გაინტერესებს. ევროპოზე დავიწყეთ რამდენიმე ახალი პროექტი. ნახეთ და შეგვიფასეთ. მომდენო თვეების განმავლობაში ბევრ ჩანთაში ჩავიხედავთ, დავსვამთ აბსურდულ შეკითხვებს, მოვისმენთ საკამათო არგუმენტებს და ბევრს ვისეირნებთ. მოკლედ დიდი გეგმები გვაქვს და გამოგვიწერეთ, რამე არ გამოგრჩეთ. აბა, შეხვედრამდე.